მინდა პირველ რიგში ყველა ქალბატონს და განსაკუთრებით დღეს რაღან ვინაიდან და რადგანაც ქუთაისში ვიმყოფები ქუთაისელ ქალბატონებს მივულოცა დღევანდელი დღე 8 მარტი უსრულოდ ქალური ბედნიერება პირველ რიგში ჯანმრთელობა და ყველაფერი სხვა დანარჩენი რაც საკუთარი თავისთვის მინდა მოკლედ ყველა ქალბატონს მინდა იგივე ვუსურო ძალიან მიხარია რომ ქუთაისში ვარ და ულამაზეს საღამოს ვატარებ ქუთაისში ვარ მიხარია ბედნიერი ვარ ალმას ვეკურკურები მინდა ყველა ქუთაისელ მანდილოსანს მოულოცო 8 მარტი და მინდა გისურვოთ პირველ რიგში ბედნიერ საქართველოს ცხოვრება, იმიტომ რომ მე ცხოვრობ ბედნიერ საქართველოში. ძალიან ძალიან დიდი ჯანმრთელობა და ძალიან დიდი სიყვარული და სიხარული. მიყავით ძალიან მაგრად. ძალიან მიყვარხართ თქვენი ოთონებსაც. მოულოცო ყველა მანდილოსანს 8 მარტს. არა ჩვეულებრივი საღამო იყო, ძალიან კმაყოფილი ვარ. და რა ვიცი, ხშირად მინდა რომ მოიწყოს ესეთი საღამოები.